მადლობით, ეს არის ახალი სამზე სტუდიაში თქვენთვის სამთა სანიკიძე მუშაობს. ქართუ ჯგუფში დროებითი მმართველობა უკვე ოფიციალურად შეწყვიტეს. საქალაქო სასამართლოში პროცესი ცოტა ხნის წინ დასრულდა. ფაქტობრივად მოხსნილია ყადაღაც. ახლა მხოლოდ ფორმალური პროცესი რჩება. ანუ აღსრულების ბიურომ ყადაღის მოხსნის შესახებ განცხადება უნდა დაწეროს, რის შემდეგაც ყადაღა უკვე ავტომატურად იხსნება. აღსრულების ბიუროს წარმომადგენელმა უკვე დატოვა სასამართლო და შესაბამისი განცხადების მოსამზადებლად სამსახურში წავიდა. იმედა დარსალია ჩაგორთვება ახლა საქალაქო სასამართლოდან, იმედა რა ხდებოდა დღევანდელ პროცესზე და ხომ არ მოიხსნა ამ დროისთვის უკვე ოფიციალურად ყადაღა ქართულ ჯგუფზე. თანდა ყადაღა ჯერჯერობით არ არის მოხსნილი, თუმცა გიდასტურებ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით ქართულ ჯგუფზე, მათ შორის ქართულ ბანკზე, ბანკში ოფიციალურად შეწყდა დროებითი იძულებითი მმართველობა. შემდეგი პროცესი ეს არის, სასამართლოს განჩინებას ელოდებიან აღმასრულებლები, რის შემდეგაც აღმასრულებელი ირაკლი ხვედელიძე დაწერს განცხადებას და უკვე ამის შემდეგ ხდება ოფიციალურად ყადაღის მოხსნა. გამომდინარე იქიდან, რომ ბიძინა ივანიშვილმა სრულად გადაიხადა დაკისრებული ადმინისტრაციული სახდელი საახსრულებო ბიურომს, სასამართლოს მიმართა შუამდგომლობით მიმართა იძულებითი მმართველობის შეწყვეტის თაობაზე. სასამართლომ აღნიშნულ შუამდგომლობა დააკმაყოფილა და შეწყვეტილია საქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფის და საქციო საზოგადოება პროგრეს ბანკში იძულებითი მმართველის მოქმედებები. გამომდინარე იქიდან, რომ ხარეები ვეთანხმებით აღნიშნულ გადაწყვეტილებას, წერილობით ვავიღეთ ვალდებულება და აღნიშნულს არ გავასაჭირებთ, სასამართლო გადაწყვეტილება ძალაში შევიდა გამოცხადების მომენტზე. საახსრულებო ბიურო დაახლოებით 20 წუთში ელოდება სასამართლოს განჩინებას ფოსტით, რის შემდეგაც უკვე ირაკლი ხვედელიძე დაწერს განცხადებას და ოფიციალურად ყადაღაც მოიხსნება ქართულ ჯგუფზე, ქართულ ბანკზე და მათ შორის იმ ფონებაზე, რომელიც ქართულ ჯგუფი ფლობს. ეს ყო იმედა დარსალია, რომელიც საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ყადაღის მოხსნამდე კი ქართულ დროებითმა მენეჯმენტმა პრემიები გამოიწერა. ვლადიმერ უგულავას მმართველობის დროს სახელფასო დანამატები გაიცა რიგითი თანამშრომლებისთვისაც. ამ ინფორმაციას ქართულ პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი ადასტურებს და აცხადებს, რომ არსებობს შესაბამისი ბრძანებებით. ჯავახიშვილის განმარტებით პრემიები დასაქმებულების მიმართ არა მადლობის გამოსახატად, არამედ შეგნებულად ქართულთვის ფინანსური პრობლემების შესაქმნელად გაიცა. ჯგუფის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ბოლო ორი კვირის განმავლობაში დროებითი მმართველობა ქართულს გაკოტრებასა და ლიკვიდაციაზე მიზანმიმართულად მუშაობდა. ამ მიზნით 4 ბიზნეს ჯგუფზე 50 მილიონი დოლარის ღირებულების სასესხო ხელშეკრულებაც კი გაიცა. ქართულ ჯგუფის პრეზიდენტი კი დღეიდან ისევ ნოდარ ჯავახიშვილი იქნება. ჯავახიშვილი, რომელიც ორი კვირის წინ იძულებითმა დროებითმა მმართველმა სამსახურიდან გაუშვა, შენობაში უკვე შევიდა. ახლა ჯგუფის ხელმძღვანელი საჯარო რეესტრის რეგისტრაციას ელოდება, რათა დაკავებულ პოსტზე მუშაობა ოფიციალურად განაგრძოს. რეესტრში რეგისტრაცია დღესვე უნდა გატარდეს. მოკმით მე დამტკიცებული ვარ, ანუ აღდგენილი ვარ უფლებებში, მაგრამ ველოდებით რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. ანუ სრულად ლეგიტიმური გავხდები ალბათ მხოლოდ მაშინ, რაც საჯარო რეესტრიდან ამოვა შესაბამისი მონაცემები, ამიტომ დღეს მე უბრალოდ ვცდილობ ნახოთ რა შეიცვალა ორი კვირის განმავლობაში ბანკში, მაგრამ არც ერთ დოკუმენტს ვერ წარვაწერ. არის გადაწყვეტილებები მიღებული, რომლებიც ძირეულად ეწინააღმდეგება ბანკის საერთო ფუნქციონირებას და მის არსებობასაც კი, და ახლა ჩვენ ვფიქრობთ, როგორ მოახდინოთ ამ გადაწყვეტილებების დელეგიტიმაცია, იმიტომ რომ ბანკმა ფაქტობრივად აიღო 50 მილიონი დოლარის ვალდებულებები და ეს ვალდებულებების რეგისტრაცია თუ მოხდა ბანკის ბალანსში, ბანკი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარდება. დაყადაღებული შეპესე ბურჯიკი აუქციონზეა გატანილი. ობიექტის საწყისი ფასი 5.153.831 ლარია. აღსრულების ეროვნულ ბიუროში აცხადებენ, რომ ეს თანხა კომპანიის საბაზრო ღირებულების ნახევარია. აუქციონის შესახებ განცხადება შემდეგ ვებგვერდზეა განთავსებული www.auction.gr. შეპესე ბურჯი აუქციონზე მას შემდეგ გავიდა, რაც კომპანია სასამართლოს მიერ მასზე დაკისრებული ჯარიმა არ გადაიხადა. ბურჯი ჯარიმას უკანონოდ მიიჩნევენ. შეგახსენებთ, რომ საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევის ბრალდებით სასამართლომ შეპესე ბურჯ ჯამში 12 მილიონამდე ლარის გადახდა დააკისრა. აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ ჯარიმის გადახდის შემთხვევაში აუქციონი ავტომატურად გაუქმდება. ჩვენ თვლით, რომ ეს ჯარიმ არის უკანონო და ამ ჯარიმის გადახდას აქტუალურად და
გადაგვიხდი. სამართლიანი დამტკიცება ქვეყანაში ძალიან ძნელია. იმ სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომ დაიკითხავს პიროვნება რა გადაწყვეტილებას მიიღეს გულის შესახებ, ну, мне кажется, что სასამართლო სამართლიანობაზე აქ ლაბარაკი არ არის. მე მინდა ერთი თქვა და მოუწოდო ყველას, ვინც პოტენციურად შეიძლება მოუქცენაში მიიღოს მონაწილეობა, ну, გააკეთებენ ამას. გემის მფლობელისგან მოტყუებულ ქართველ მეზღვაურთა კიდევ ერთი ჯგუფი ხომალდ გრანდ აილანდზე მყოფი საქართველოს 6 მოქალაქე თურქეთის ერთ-ერთ ნავსადგომზეა გაჩერებული და კუთვნილ ხელფასებს ელის. მეზღვაურები გემთ მფლობელი კომპანიისგან 5 თვის სახელფასო დავალიანების გასტუმრებასა და იმის ახსნას ითხოვენ, თუ რატომ დაითხოვეს ისინი სამსახურიდან. ხომალდზე მყოფებს პრეტენზიები აქვთ თურქეთში საქართველოს საკონსულოს მიმართაც. მეზღვაურების განმარტებით მათ დახმარებისთვის საკონსულოს მიმართეს, თუმცა საკონსულოს თანამშრომლება ისინი მეზღვაურთა საერთაშორისო ასოციაციაში გადაამისამართა. საქართველოს მოქალაქეებს სამშობლოში დაბრუნების პროცესში არც ის საკრუიზო კომპანია ეხმარება, რომლის დახმარებითაც მეზღვაურები გემ გრანდ აილანდზე მოხვდნენ. 6 მეზღვაური ზვიად ბრუნჯაძე, ჯემალ გელაძე, თემურ გოგრაჩაძე, ვეფხია ცინთაძე, რამინ გორგოშაძე და მამუკა კოჩალაძე გემზე სამუშაოდ 8 თვის წინ განაგზავნენ, თუმცა უკვე 3 თვეა ისინი უმუშევრები არიან. საქართველოს მოქალაქეებს უკვე შეექმნათ კვების პრობლემებიც. და ახლა ჩვენ ბათუმში ჩავთავთ პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა ცდილობს ქართულ მეზღვაურთა ოჯახებთან დაკავშირებას. ნათია, მოიპოვე თუ არა ამ დროისთვის კომენტარები და რა ინფორმაციას ფლობენ თურქეთში მყოფ ქართველებზე მათი ოჯახის წევრები. ქართველი მეზღვაურები დახმარებას ითხოვენ. უკვე 3 თვეა თურქეთში სტამბოლთან ახლოს შუა ზღვაში არიან გაჩერებულები. როგორც მეზღვაურები ჩვენთან სატელეფონო საუბარში ამბობენ, უკვე ამოეწურათ საკვები პროდუქტი და ასევე შეექმნათ ჯანმრთელობის პრობლემები. ეჩი ქართველი ვართ, უკვე 3 თვეა გავართ, 5 თვეა ხებადია და გუღია, 3 თვეა პირდებიან ყოველ დღე რაღაცა, მაგრამ არაფერი და ბოლოს უკვე საერთოდ აღარ გვირეკავენ და კონსულოს მიმართეთ თავიდან, მაგრამ საკონსულო მიგერჩია IPF-თან დარეკვა, ეს არის საკმაო დახმარება, რომელიც მეორე ქვეყანაში ეხმარება, მაგრამ მოგესწრება თურქეთში, თურქეთის მენეჯმენტი იყო და რაღაცნაირად გააჩერეს IPF-ი და ამორ არ მოვიდა გენ. აქედან გამომდინარე საკონსულო მეპატრონესთან დავეკა, მეპატრონე მისცა პირობა, რომ გადაუხდითოთ 5 მეტრი სხვამდეო, ვითომ შემდეგ საკონსულოსთან უკვე ვერაფერი აღარ მოვაკო, აღარაფერი აღარ გამოგვივიდა, მეტი ვინმე ჩვენ არაფერი შეგვიძლიაო. ამ ეტაპზე სტამბულთან ახლოს ზღვაში იმყოფებიან, გაჩერებული არიან. ეხლა აღარც აკვები არა გვახო და აღარც ყალიო და აღარც არავინ არ კითხულობს, რომ რაიმე მოიტანონ. ჯანმრთელობის პრობლემებით შეექმნათ ბიჭებს. ბათუმელი მეზღვაურები უკვე 8 თვეა თურქეთში არიან სამუშაო წასულები. 6 თვის ხელფასი, როგორც თვითონ ამბობენ, ჩვენთან საუბარში არაუღიათ. ისინი დახმარებას ამჯერად სახელმწიფოს თხოვენ და საქართველოში დაბრუნებას ითხოვენ. ბათუმიდან ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მზად ვარ ყველა პოლიტიკურ პარტიასთან ვითანამშრომლო ამ განცხადებით. ლაშა თორდია სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელად მუშაობას ოფიციალურად შეუდგა. 3 საათის წინ ლევან ბეჟაშვილი შემსრულებელი პარლამენტის თავმჯდომარემ ქუთაისში წარადგინა. დავით ბაქრაძემ თორდიას გამოცდილებაზე ისაუბრა და მას ახალ პოსტზე წარმატებები უსურვა. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ყოფილმა თავმჯდომარემ და სახელმწიფო აუდიტის ახალმა ხელმძღვანელმა ხაზე გაუსვა, რომ წინამორბედის მიერ დაწყებული რეფორმები და კურსი გაგრძელდება. მისი მთავარი მიზანი კი უწყებისთვის სანდო რეპუტაციის შენარჩუნება იქნება. წარდგენის ცერემონია სახელმწიფო აუდიტის ყოფილი თავმჯდომარე ლევან ბეჟაშვილიც დაესწრო, რომელმაც ყოფილ კონტროლის პალატაში გატარებული 4 წელი შეაჯამა და გატარებული რეფორმები შეაფასა. საერთოდ მქონდა კონსულტაციები პრეზიდენტთანაც, პრემიერთანაც და ჩვენი ერთობლივი შეჯერებული პოზიცია იყო, რომ წარმოქმნა ბატონი ლაშა თორდიას კანდიდატურა. უშინეს კანდიდატურა უკვე დამტკიცებული იქნა პარლამენტის პლენარულ სხდომაზე, ასე რომ დღეს მე უკვე წარმოგვიდგენ ბატონ ლაშას, როგორც სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გენერალურ აუდიტორს. უშინეს გამოცხადა, რომ ის საკონსტიტუციო ფუნქციები, რომელიც შეიძლება სამსახურმა და ამ მიმართულებით რეფორმები გრძელდება, აღზრდება ზუსტად იგივე ფორმით, რაღაცას დაგეგმა ლევანმა და რაც შეეხება იმ ახალ ფუნქციას, რომელიც შეიძლება თვითონ სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანების მონიტორინგთან მიმართებაში კიდევ უფრო აცხადებ, მე მზად ვარ კონსულტაციები გამომართო ნებისმიერ პოლიტიკურ გაერთიანებასთან, პირდაპირ ყველას, რომ ყველა პარტიასთან მიმართებაში იქნება თანაბარი მიდგომა. თანაბარი მიდგომა გულისხმობს იმას, რომ კანონი იქნება თანასწორი ყველა პოლიტიკურ პარტიასთან მიმართებაში.
ლოშეთორდიეს წინამორბედი ლევან ბეჟაშვილი კი კახეთში მიხელ სააკაშვილის პირადი წარმომადგენელი ხდება. სახელმწიფო აუდიტის ყოფილი თავმჯდომარე რეგიონში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო შტაბსაც ხელმძღვანელებს. ბეჟაშვილი პრეზიდენტმა ქუთაისში მთავრობის სახლში მიიღო და შესაბამისი დავალებები მისცა. მიხელ სააკაშვილმა მაკონტროლებელი უწყების ყოფილი ხელმძღვანელის თანამდებობიდან გადადგომასა და კახეთში წასვლას ვაჟკაცური ნაბიჯი უწოდა და იქვე ხაზი გაუსვა, რომ ბეჟაშვილს სახელმწიფო ხარჯების განკარგვის დიდი გამოცდილება აქვს, რაც უკვე კახეთში გამოადგება. მინდოდა მეთხოვა რახან ესეთი გადაწყვეტილება მიიღეთ და რახან რადგან ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სწორედ სახელმწიფო ხარჯების განკარგვის, როგორც მიზნობრიობის, ეფექტურობის ხარჯვის. ჩაუდგეს სათავეში საკოორდინაციო შტაბს, აღდგენით სამუშაოების კახეთის აღორძინების და აღდგენის შტაბს. იყო ჩვენი მთავრობის, ჩემი პრეზიდენტის პირადი წარმომადგენელი. დათვარ ნებისმიერ თანამდებობაზე ნებისმიერი სტატუსით ჩავერთო ამ საქმიანობაში და აღმოჩინოთ ხალხს დახმარება, გაუწიოთ კოორდინაცია და უკლესობაში. კახეთში მოსახლეობის ნაწილს ჰუმანიტარული დახმარების მიმართ პრეტენზიები აქვს. სტიქიით დაზარალებულ გურჯანელთა ნაწილი ამბობს, რომ სასურსათო პროდუქტებს ვერ იღებს. სასურსათო პაკეტი, ანუ ორი ტომარა ფქვილი, 10 კილოგრამი შაქარი და 3 ლიტრი ზეთი მოსახლეობას არა ოჯახების, არამედ საცხოვრებელი სახლების მიხედვით ურიგდება. მე თალკე ვცხოვრობ, მაგალითად ერთშენობაში ვარ, ერთშენობაში ვცხოვრობთ, მაგრამ მე ჩემ შვილს აუნაძღაურებს, მე არაფერი არ მამცეს. არაფერი და რა ვიცი, ეხლა არც ერთი მამცეს, არც შვილი მამცეს, არც წესოკი მამცეს, არაფერი არ მოუწია ჯერჯერობითა. ჯერჯერობითაო დაობდა, რა ვიცი, მე თუ მამცემენ. ამას ნამდვილად ვერ დავეთანხმები, სწორედაც პროდუქტის დარიგება ხდება ოჯახების მიხედვით. ანუ აქ იგულისხმება ნამდვილად სასალკე ოჯახები და რა ის რომ 90-იან წლებში როდესაც ფორმალურად მოხდა ასე ვთქვათ კომლებად გაყარათა მიიღოთ მეტი სახნავსათ ეს ფართობი. თუ რეალურად გვაქვს ესეთი ვითარება, რომ შესაძლებელია ორი ოჯახი ცხოვრობდეს ერთ წერქვეში, ცხოვრობდეს ერთ დიდ სახლში, მაგრამ თუ აქ მათეს სასალკე შესაძლებლობები, სასალკე მეურნეობა, სასალკე ტერიტორია, რაც ნამდვილად მიგვანიშნებს, რომ აქ არის ორი სასალკე ოჯახი და არა ერთი დიდი ოჯახი გაერთიანებული და უბრალოდ ცხოვრობენ სხვადასხვა ოთახებში, აქ დახმარების პრობლემა ნამდვილად არ არის. პირადად მე გამვლილ დღეებში რამოდენიმე ადგილას გავაგზავნე კომისია ამასთან დაკავშირებით, რომ ადგილზე შეესწავლოთ ვითარება და შესაბამისად იქნება მიღებული გადაწყვეტილება. ანუ აქ სახლზე არ არის საუბარი, აქ არის ზუსტადაც ოჯახებზე საუბარი. ოღონდ ეს ოჯახი არ უნდა იყოს ხელოვნურად გაყრილი, როგორც მოხდა 90-იან წლებში. გაიზარდება თუ არა ყურძნის ფასი კახეთში სტიქიის შედეგებსა და მოსავლის დიდი ნაწილის განადგურებას ბაზარზე ფასების ზრდა მოხვება. ასეთია ექსპერტების ვარაუდი, თუმცა სპეციალისტები მიმღები ქარხნების მონოპოლიაზე აკეთებენ აქცენტს და არ გამორიცხავენ, რომ კონკრეტული საწარმოები გლეხებს ყურძენში მაღალ ფასს მაინც არ გადაუხდიან. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფლებში ვენახები მთლიანადაა განადგურებული. გლეხები შეშობენ, რომ დასეტყვილი ვენახი არც მომავალ წელს მოისხავს ნაყოფს, ან საერთოდაც შესაძლოა გახმეს. ახალი ვენახის გაზრდა გახარებას კი მინიმუმ 3 წელი სჭირდება. ყურძნის ჩასაბარებელი 1 კილოგრამიც არ გვექნება და არც სახში მოსახმარებელი. 100%-ით არის განადგურებული და წლევანდელ დღეს წელს კი აღარა ვჩივით მოსახლეობა, გლეხობა. სამ წელიწადსა ვარაუდობთ. მარტო არ დავიხოცნეთ. განადგურებულია მთელი კახეთი, არა ჩვენი გურჯაანის რაიონი განადგურებული, თელავის რაიონი განადგურებულია და ეხლა მთავრობა რა გადაწყვეტავს? რა ვიცი, როგორ იქნება რა, როგორ მიიღებენ გავარნებში, არ ვიცი. რა ვიცი, მთავრობაზეა დამოკიდებული რა ეს ფასები. ექსპერტი სოფლის მეურნეობის საკითხებში პატაგოგუაშვილი ვარაუდობს, რომ სტიქიის შედეგები მომავალ წელს მოსავალზეც აისახება. იქ იმდენად არის დაზიანებული, რომ მომავალ წელს იგი იმ რაოდენობის მოსავალს ვერ მიიღებს და შეიძლება ვერც მიიღოს, თუ ესე იგი შესაბამის ღონისძიებებს არ განახორციელებს. საჭირო არის ძალიან ბევრი პესტიციდის გამოყენება და სხვა აგროტექნიკული ღონისძიებები. ავტომატურად ფას გაიზრდება. სტიქიის შემდეგ სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე, მათ შორის ყურძენსა და ღვინოზე საბაზრო ფასების საგრძნობი ზრდა ამოსალოდნელ. თუმცა ექსპერტები ქვეყანაში არსებულ მონოპოლიებზეც საუბრობენ და შიშობენ, რომ ყურძნის მოსავლის განახევრების მიუხედავად ჩამბარებელი ქარხნები გლეხს მაღალ ფასს მაინც არ გადაუხდიან. ყურძნის მიღება პრაქტიკულად მონოპოლიზირებულია და ქარხნები კარნახობენ ფასებს გლეხებს. მე არ გამოურიცხავ, რომ ქარხნებმა ისევ დაბალი ფასი შესთავაზონ გლეხებს მარტივი მიზეზის გამო, რომ მათ მაქსიმალური მოგება დარჩეთ. გლეხს ექნება უდიდესი პრობლემა სახელმწიფოსთან
და ხნის ქარხნებთან, რომლებიც ერთმანეთთან კარტელურ შეთანხმებაში არიან იმ თვალსაზრისით, რომ ფას ადგენს, დგება არათავისუფალ ფასი, რომელსაც გლეხი მოითხოვს, არამედ ხნის ქარხანა სახელმწიფოსთან ერთად კარნახობს გლეხკაც, ესე იგი. ექსპერტების თქმით, შედეგად ქვეყნის მთლიანში და პროდუქტში სოფლის მეურნეობის წილის შემცირებას ვარაუდობენ. მათი პროგნოზით ეს მაჩვენებელი 4.5-დან 5%-ამდე დაიწევს, როცა წინა წელს სოფლის მეურნეობის წილი 9.3%-ს შეადგენდა. ჰუმანიტარული დახმარების გაცემა ახალციხეშიც დაიწყეს. მუნიციპალიტეტის 21 სოფელში დაზარალებულ მოსახლეობას დახმარებებს ურიგებენ. 18 ივლისის მომხდარი სტიქიის შედეგად დაზარალებულები ადგილობრივი ხელისუფლებისგან 2 ტომარ აფქვილს, 3 ბოთლ ზეთსა და 10 კილოგრამ მაკარონს იღებს. სასურსათო პროდუქციის გაცემასთან ერთად დაწყებულია აგრეთვე გადასახური მასალის დარიგებაც. სეთყვი დაზარალებულებმა დღევანდელ დღეს როიწყან მოუტანეს აგერ ზეთია ფქვილი არის, მაკარონი არის და აგერ ამ ორ დღეში რაღაცა ელოდებიან კიდე ფქვილს იმას შიფერის სახურავს სახლებისათვის. ფარხი ჯერჯერობით როგორც გამოგიჩვიდი და ყოფილია იმას არ არის ვერ უნაზღაურებს რას განიცადა, მაგრამ ამიტას ყოფილია რომ თარობა მიაქცია ყურადღება და შესაბამი დახმარებას უწევს. ცაიშის ინციდენტის გაგრძელება მეცხრე არხის ჟურნალისტე გიაგე გუჩიეს მშობლებმა სახლში არ შეუშვეს, მეზობლები კი ჟურნალისტ აგრესიულად შეხვდნენ. გუგუჩია პრეზიდენტთან შესახვედრად მისულ როზა წყაბელიაზე ძალადობის გამო ახლა 15 დღიან სასჯელს იხდის. ის ნაციონალური მოძრაობის აქტივისტია. დაკავებულის მამამ ჯერ კიდევ გუშინ მეცხრე არხის ჟურნალისტს უთხრა, რომ მისი შვილი მსგავს აქციელ საკუთარი სურვილით არ ჩაიდენ და ის სხვისი დავალებით მოქმედებდა. დღეს კი გუგუჩია სოფელში მისულ ჩვენს გადამღებ ჯგუფს დაკავებულის ოჯახის წევრების საერთოდ არ დაეკონტაქტნენ. მეზობლებმა კი გია გუგუჩიას დაკავებაში ჩვენი არხი დაადანაშაულეს და თქვეს, რომ გუგუჩია სწორედ მეცხრე არხის მიერ გადაღებული კადრების გამო აიყვანეს. შეგახსენებთ, რომ ინციდენტი 24 ივლისს ცაიში მოხდა. როზა წყაბელია, რომელიც პრეზიდენტთან შეხვედრასა და მასთან საკუთარ პრობლემებზე საუბარს აპირებდა, გია გუგუჩიამ და ბაკურ მალიჩავამ ძალის გამოყენებით გაიყვანეს და სარდაფში დაამხნიეს. გუშინდელი მოქცევა რომ მაგათ ბარიდას რატომ მითხარით? ჩვენ ვიცხოვთ ის ბავშვი როგორ ბავშვი მიბზანდით რა შეიძლება? და დაუსვით აქ არ ნახოთ მეორე ჯერ მოსულ იცოდეთ. მოიწო ვეგენო ის რომ მამამი ჩნუსად რა რატო ძალიან ვაფეთ მოქცევისთვის ის მე არ ვიყავი რაღაც გამართული იქნება თუთმეზე რომ უსაჯოთ რამე ჯარი მახوار დაუკისრებია არა არიჩი არ გამიგია მე. მასთან ერთად ვინ იყო რა? ალბეთში მე არაფერი არ ვიცი, მე არ ყოფილი ამ სამუშაოდ ვიყავი, კორჩი ვიყავი, ახლა მოვედი. მე ხო ანერვიანებული ვიყავი, წუხა სასაფგანა წამალი აღარ შევიდა, ახალი მოძრავა წამალი, მაგრამ არ იმოხმეთა წამალმა ჩემ ორგანიზმს ამდენი ნერვიონები. სათყავდით თქვენ, მე სათყავდით რომ გაგიტაცეს. გარეთ ვიყავი, გარეთ კიდე, გარეთ დამამშვიეს და მე ხელი მტაცე შემბორგეს და შემაგდეს მანქანაში. თქვენ რომ მოხვედით, ის 10 წული დაშულები იყვნენ ახლიდან ის პოლიციელები. პრეზიდენტმა მოგიბოდი შათ ამის გამო დღეს. ყველაფერს რაც მისხრა ახლა შემპიტა პრეზიდენტი, თავისი თვალი თავისი და მე მითხრა ასე რომ მე ჩემი თვალით დავინახევო, ჩემთან მოდია და სამაძვრებით ლაპარაკეთ. ყველაფერი ნახეთ და მე ვარიანტი არ უყვ შენ და მე ვთქვიო რომ ვინ არის ის ხალი ასე რომ შეპორკეს ასე რეცედენტულად რომ მოიხსენ უნდა ნახო ჩემი თვალით უნდა მივიდე ჩემი თვალით. და ახალი დეტალები იმ პოლიციელის შესახებ, რომელიც ცაიშის ინციდენტის დროს გულგრილობის გამო გაათავისუფლეს. გელა ნაროუშვილის საქმეს კოალიცია ქართული ოცნება ეხმაურება. კოალიციის ზუგდიდი შტაბის ხელმძღვანელ მერაბ ქვარაიას მტკიცებით, ნაროუშვილი კოალიციის წევრ სერგო ჩაჩიბაიას დაკავების საქმეში მთავარი მოწმეა. ჩაჩიბაიას 4 წლითა და 6 თვით პატიმრობა ცივი არაღის დარებისა და პოლიციელ ნაროუშვილისთვის წინააღმდეგობის გაწევის გამო მიუსაჯეს. თავად ჩაჩიბაიამ სასამართლოზევე განაცხადა, რომ მისი დაკავება წინასწარ დაგეგმილი იყო და დაჭერამდე რამდენიმე დღით ადრე ზუგდიდის კუდის უფროსი ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის გაგრძელების შემთხვევაში დაკავებით დაემუქრა. მაშინ ჩაჩიბაიამ შესაბამისი ვიდეო მიმართვაც გაავრცელა. პოლიციის თანამშრომელ გელა ნაროუშვილის სრულ ჩვენების შედეგად უდანაშაულო ადამიანი იხდის სასჯელს. დღეს უკვე, როდესაც პრეზიდენტს და ხელისუფლებას დასჭირდა განტევების ვაცი, მას შემდგომ რაც ქალბატონი ცაიშის კვიდრი, ქალბატონი როზა წაბელიას მიმართ აღმაშფოთებელი ფაქტები იხილა მთელმა საქართველომ, კადრები იხილა მთელმა საქართველომ და ამან გამოიწვია საზოგადოებრივი გულისწყრომა, სასწრაფოდ მიღებული იქნა ზომა და ეს ადამიანი განთავისუფლებული იქნა დაკავებული თანამდებობიდან.
საკადრო ცვლილებები ქვემო ქართლში ბოლნისის გამგებელმა იოსებ ლალიაშვილმა საკუთარი ნებით თანამდებობა დატოვა. ვრცელდება ცნობა, რომ ის შესაძლოა დააწინაურონ და გუბერნატორის პირველ მოადგილედ გადაიყვანონ. ლალიაშვილის გადადგომის ფაქტს უკვე მხარის გუბერნატორიც ადასტურებს, თუმცა კირკიტაძე არ აკონკრეტებს, სად იმუშავებს ყოფილი გამგებელი. ქვემო ქართლში ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი ცდილობს გაარკვიოს, რა გახდა საკადრო ცვლილების მიზეზი. თამარ, რა ინფორმაციის მოპოვება შეძალი ამ დროისთვის? ქვემო ქართლის გუბერნატორმა დაგვიდასტურა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელმა იოსებ ლალიაშვილმა თანამდებობა განცხადების საფუძველზე დატოვა. დავით კირკიტაძის თქმით, ბოლნის ახალი გამგებელი უკვე ხვალიდან ეყოლება. სავარაუდოდ ამ თანამდებობაზე განიხილება თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის გამგებლის გიორგი დაუშვილის კანდიდატურა, ხოლო ინფორმაცია იოსებ ლალიაშვილის შესაძლო დაწინაურებასთან დაკავშირებით დავით კირკიტაძემ არც უარყო და არც დაადასტურა. კიდასტორეთ ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებლობა დაწერა განცხადება სხვა სამსახურში გადაყვანასთან დაკავშირებით. უნებრივია საკრებულომ ეს მიიღო ცნობად და შესაბამისად ძალიან მალე იქნება ახალი გამგებელი არჩეული. ერთი რამ რაც შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ უახლოეს დღეებში გარკვეულ სად გაგრძელებს თავის მომდენო კარიერას ბოლნისის ყოფილი გამგებელი, რაც შეეხება მომკეთში კომანდას, ის მუშაობს და არის ჩემი პირველი მოადგილე, ჯერჯერობით არაფერს ეხება. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს, რომელმაც მეცხრე არხთან საუბრისას განაცხადა, რომ იოსებ ლალიაშვილი შესაძლოა გუბერნატორის პირველ მოადგილედ გადაიყვანონ. ბოლნისის იოსებ ლალიაშვილი დაწინაურდა გუბერნიაში, გახდა გუბერნატორის პირველი მოადგილე. ეს ინფორმაცია უშინ გავიგე ჩვენს. არა, დღეს ამ ეტაპზე არ ვიცით ვინ იქნება მომავალი გამგებელი, ვინ არის დღესდღეობით არ ვიცით და ალბათ გავიგებთ ამ დღეებში სავარაუდოდ გადაწყვეტილებას საკითხი. რაც შეეხება გუბერნატორის პირველ მოადგილეს, მამუკა ჩიქოვანი სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობის რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება. ამ ინფორმაციას ისიც ადასტურებს, რომ გუშინ უკვე ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებმა სპეციალური ანკეტებით დაიწყეს რუსთაველების გამოკითხვა, იმასთან დაკავშირებით დაუჭერენ თუ არა ისინი მხარს მამუკა ჩიქოვანის კანდიდატურას ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში. მადლობთ ჩვენი კორესპონდენტი ქვემო ქართლიდან თამარ გოგესაშვილი საუბრობდა საკადრო ცვლილებების შესახებ პირდაპირ ეთერში. მოიხსნას ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილ სატელიტურ ანტენებზე ყადაღა მოთხოვნით. დღეს მედია კოალიციამ ლაშა ტუღუშმა და თამარ კორძაიამ მორგის არჩელი შეიტანეს. მსგავსი მოთხოვნით მათ შესაბამის უწყებებს ადრეც მიმართეს, თუმცა დღევანდელი სარჩელი გასხოვებული არის იმით, რომ მასში დეტალურად არის აღწერილი როდის და რა ვითარებაში დაირღვა მაესტროს უფლებები. იმ შემთხვევაში თუ სარჩელი არ დაკმაყოფილდება, მაშინ კოალიციის წარმომადგენლები ბრძოლას უკვე ზემდგომ ინსტანციებში გააგრძელებენ. ფრით რომ ყადაღის დადება არის საქართველოს კონსტიტუციით დაცული გამოხატვის თავისუფლების უფლების დარღვევა და ეს დარღვევა ვლინდება არამარტო კონსტიტუციით დაცული უფლების დარღვევაში, არამედ სისხლისსამართლის საპროცესო კოდექსის ნორმების დარღვევაში და მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის მოთხოვნების დარღვევაში. რამდენიმე მუხლი არის მედია კოალიციის აზრით დარღვეული და ვფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს საკმარისი საფუძველი იმისათვის, რომ ყადაღა მოიხსნას მაესტროს კუთვნილ ქონებას. ფრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი სამზე აქცია. საგარეო საქმეთა სამინისტროს ან უფლებადამცველებმა დღეს საქართველო-რუსეთის საზღვრებთან არსებული მდგომარეობა გააპროტესტეს. აქციაზე შეკრებილთა მტკიცებით მამისონის უღელტეხილთან, ლარსის საგუშაგოსთან, თუშეთში ბიკლოს მთასთან და ხევსურეთში რუსეთმა თვითნებურად გადმომწია. შედეგად კი რუსეთის ადმინისტრაციულ საზღვრებთან არსებული 44 გადასასვლელიდან ყველას რუსეთი აკონტროლებს. აქციის მონაწილეებმა საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ თემაზე სასწრაფო რეაგირება მოსთხოვეს. დაუკარგეთ უამრავი ტერიტორია, დაიკარგა სოფელი ფიჭნარი, დაიკარგა დიკლოს მთის მიმდებარე ტერიტორია და 20 კილომეტრის სიღრმეში თითქმის შემოვიდნენ მამისონის უღელტეხილის მიმდებარედ და აი ესეთი არის საკმაოდ დიდი და ვრცელი ჩამონათვალი იმ ტერიტორიებისა, რომელიც აი მაგალითად ლარსის სასაზღვრო პუნქტი არის, ამის კიდე ერთ-ერთი ნათელი მაგალითი. კონიოს მოსახლეობას ახალი აკრძალვა დაუწესეს. ადგილობრივმა პოლიციამ დაბის მცხოვრებლებს სანაპიროზე შეზლონგების გაქირავება აუკრძალა. საქმიანობა, რომელიც კანონით დაშვებულია, ადგილობრივების შემოსავლის მნიშვნელოვანი წყარო იყო. მოსახლეობის მიერ დადასტურებული ინფორმაციის არ ჯერა ბათუმის მერის IP სამსახურის ხელმძღვანელს. ეთერ მაჭუტაძე პირობასდებს, რომ საკითხს აუცილებლად შეისწავლის და გაარკვევს, ვინ აკრძალა კანონით დაშვებული საქმიანობა.
მარტად პრეს სამსახურს მოგცემთ კომენტარს პრეს სამსახურს. გასაგებია, მაგრამ თქვენ დოკუმენტი განაჩენი თუ გაინტერესებს მოსახლეობა. ადამიანები ამბობენ რომ ზეწოლა არანაირი ზეწოლა არ არის, მიმართეთ პრეს ცენტრს. გვითხრეს რომ ჩვენო პოლიცია დაგვემუქრავდა, ზეწოლა მოახდინა ჩვენს. ადასტურებთ ამ ინფორმაციას თუ არანაირი ზეწოლა არ ყოფილა, შეგიძლიათ მოსახლეობას გიტარებით. შეიძლება გეს ვაქირავი ფაქიმი, რომ ჩემი ლუკმაპური მქონდეს და სახში რაღაც ავიტანო, სამ შეზლანგებს ვაქირავებ შუა დღემდე სამლარად და პოლიცია მეუბნება რომ ადექი აიტანიო და აღარ იმუშაო. რატო მიზეზი რა გითხრა? რომ გაყიდულია ისი გაგიგიო, გაყიდულია ისა დგილიო და ადექიო. და როგორ შეიძლება ახლა პოლიციამ უთხრას რომ შენ შეზლოგი არ დადეს? მე ეგ ვერ დაგიჯერებ ამას. პირიქით, სტავრობიდან არის რომ რა შეიძლება ხელი შეუწყოთ მოსახლეობას. იმიტომ რომ ძალიან ბევრი თანხა აქვს გამოტანილი ბანკიდან, მე ახლა რასაც თავრობა მეუბნება, იმას ის მიმაქვს ხალხთან. მე ამას ვერ დავიჯერებ, ჩემო კარგო. პრემიერი თეთრი წყაროში ვანომერაბიშვილი ჯანდაცვის მინისტრთან ერთად რაიონში მცხოვრებ ბექაურების ოჯახს ესტუმრა. პრემიერ-მინისტრმა ოჯახის მცირე წლოვან წევრებს 4 წლის თამარსა და 3 წლის გიორგის ჩამრთელობის დაზღვევის პოლისები პირადად გადასცა. ბექაურებთან საუბრისას მთავრობის ხელმძღვანელმა ქვეყნის თითოეული მოქალაქისთვის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის აუცილებლობაზე ისაუბრა და ხაზი გაუსვა, რომ 1 სექტემბრიდან სახელმწიფოს მიერ დაზღვეულ ადამიანთა რაოდენობა 1 მილიონით გაიზარდება. მოგვიანებით პრემიერ-მინისტრმა თეთრი წყაროს მრავალპროფილიანი სამედიცინო ცენტრი ჯო ჰოსპიტალში დაათვალიერა და კლინიკაში მყოფი პაციენტები მოინახულა. ესე იგი, 6 სულიან ოჯახში 4 დაზღვევა. აუცილებლად ნეიროთ ექიმთა ყოველ წელიწადში ერთხელ მაინც გაეშინჯოთ იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ მერე ისე. ამ პოლიციებს რა თქმა უნდა. რა შეიძლება ვიცი დარჩა? ყველასთვის ჩვენ გვინდა გაკეთდეს ბაზისური პოლიცია, იმიტომ რომ ოჯახში ყველანი იყო დაზღვევები, მთავარი არის ჯანმრთელობა. თუ ოჯახი იქნება ჯანმრთელი, ოჯახი იქნება ძლიერი. შესაბამისად, ეს საქართველოს იქნება ძლიერი. ლეიბორისტები ბიძინა ივანიშვილსა და მიხელ სააკაშვილს იპოდრომის განადგურება შეადანაშაულებენ. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი სოსო შატბერაშვილის მტკიცებით ივანიშვილმა იპოდრომი 5 წლის წინ 52 მილიონად შეისყიდა და ხელისუფლებასთან შეთანხმებით ტერიტორია მთლიანად გაანადგურა. თელაშვილის თანაგუნდელი ამტკიცებს, რომ ქართული ოცნების ლიდერი იპოდრომის ტერიტორიაზე საცხოვრებელი კორპუსების აშენებას აპირებს. დღეს თბილისის იპოდრომი აღარ არსებობს და თქვენ ხედავთ ბიძინა ივანიშვილის და სააკაშვილის ერთობლივ მოხრებულ იპოდრომს. ეს იყო თბილისის ფილტვები, განადგურებული აღარ არსებობს. და მე ურჩევ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც 52 მილიონად იყიდა აი ეს ტერიტორია. სანამ იძულებით, ვაიძულებთ რომ დააბრუნოს თბილისის იპოდრომი ძველ ადგილას, ნებით დააბრუნოს. საქართველოში C ჰეპატიტით დაავადებულთა რიცხვი იზრდება. საგანგაშო სტატისტიკაზე ახალი მემარჯვენეები საუბრობენ. დავით გამყრალიძის გუნდი სპეციალური სახელმწიფო პროგრამის შექმნას მოითხოვს. მემარჯვენეების ინფორმაციით, ინფიცირებულთა რიცხვმა უკვე 200,000 გადააჭარბა. ყოველწლიურად კი 2,000 ახალი შემთხვევა ვლინდება. C ჰეპატიტის დიაგნოსტიკის სრული დაფინანსება, მინიმუმ 2,000 პაციენტისთვის მკურნალობის ხარჯების ანაზღაურება და მკაცრი კონტროლის ტერმინიზაციის წესებზე. ეს არის მოთხოვნები, რომლებსაც ახალი მემარჯვენეები ხელისუფლებას უყენებენ. ძალიან ბევრ შეხვედრას ატარებს ის მისტიკ რო გამოვიდება იყოს არანაირი სახელმწიფო პროგრამა არ არსებობს. მე ვახსენე უკვე რომ ყველა სადაზღვო პაკეტიდან ეს არის გამონაკლისი და პრაქტიკულად იმ პირობებში როდესაც კურნალობის სიძვირის გამო გააჩნია გენოტიპს 6-დან 15000 დოლარამდე ჯდება ამ დაავადების კურნალობა. დაავადებულთა მხოლოდ 10% ახერხებს დღევანდელი მონაცემებით კურნალობის ჩატარებას. მეორე მიმართვის შემდეგ ბათუმის მერიამ ქართული ოცნების თხოვნა დააკმაყოფილა. 5 აგვისტოს კოალიციის მორიგე აქცია ბათუმში საოცრებათა მოედანზე გამართება. ალტერნატიული ადგილის გამოყოფის შესახებ მიმართვა ქალაქის მუნიციპალიტეტში უკვე შევიდა. ამჯერად მერია საოცრებათა მოედნის გამოყოფას დათანხმდა. თავდაპირველად ქართულ ოცნებას მშვიდობიანი დემონსტრაციის გამართვა ერას მოედანზე სურდა, თუმცა ქალაქის მთავრობა სამ თხოვნაზე უარი იმოტივით უთხრეს, რომ მოედანი მთელთვის განმავლობაში ღონისძიებებით დატვირთულია. იმის მიუხედავად, რომ ნებისმიერი ხმაურიანი პოლიტიკური აქცია ცოტა ხნით მაინც შეუქმნის დისკომფორტს ბათუმელებსა და დამსვენებლებს, ჩვენ მზადვართ მსურველ პოლიტიკურ ორგანიზაციებს დაუთმოთ ჩვენი ქალაქის ყველაზე დიდი და ლამაზი მოედანი, საოცრების მოედანი. ქართული ოცნების ქრწანისის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი ზემო ფონიჭალის მოსახლეობას შეხვდა. შოთა ხაბარელი ადგილობრივების პრობლემები დაინტერესდა და მასთან შესახვედრად მისულებს კოალიციის საარჩევნო პროგრამაც გააცნო. ხაბარელი მოსახლეობას დაპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში იზრუნებს მათი სოციალური პრობლემების მოგვარებაზე და შექმნის სამუშაო ადგილებს.
კანესის რაიონში, კერძოდ ზემო ფონიჭამის დასახლებაში, ბატონი შოთა ხავარელის პირველი შეხვედრა იყო მოსახლეობასთან. ბატონი შოთა ხავარელი გახლავთ ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატი ამ რაიონიდან და თქვენ უყურებთ, რომ ხალხი საკმაოდ, ასე ვთქვათ, გულთბილად და იმედიანად ხვდება თავის დეპუტატობის კანდიდატს. გამოფილება დღევანდელი შეხვედრის, შეხვედრის ზემო ფონიჭამის მოსახლეობას და მათ შევკვიდი, რომ მათ გვერდში ვიქნები, ეს პრობლემები, რომლებიც დაგროვილია და რომლებიც კიდე იქნება დარწმუნებული ვარ ამ ორი თვის განმავლობაში და შემდგომში ვეცდები, რომ მათთან ერთად ეს პრობლემები გადავწყვეტო დადებითად. მოსახლეობასთან ანალოგიური შეხვედრა ჰქონდა ქართული ოცნების ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატსაც. თემურ მაისურაძე სოფალ რუსთავის მოსახლეობას ესაუბრა. მაისურაძე მოსახლეობის პრობლემები მოისმინა და პარტიის საარჩევნო პროგრამად წარადგინა. ადგილობრივების განმარტებით თემურ მაისურაძესთან შეხვედრა მოსახლეობის დიდ ნაწილს სურდა, თუმცა შიშის გამო მათ ეს ვერ მოახერხეს. ვარშავის კილომეტრი მოდის პირდაპირ. გამოგიხსენებთ რა პრობლემები ამ რაიონში. მეცვლად ეს როგორც ყველგან მომშევრობა, წყალის უქონლობა, პროდუქციის გასაღების პრობლემები და ასე შემდეგ. ჩვენ შევეცადეთ რომ მათ სამხსნა, როგორია ქართული ოცნების პროგრამები, აი კონკრეტულ ლოკალურ კუთხით. ანუ როგორ შეიძლება ეს პროგრამა ჩვენ წარმოვიდგინოთ რეალიზებული ამ სოფელში ამ პრობლემებთან მიმართებაში. ეს მოვიდა დეპუტატი წარმომადგენელი ასპინძის რაიონისა. მან შემოგთავაზა ჯანდაცვა, შემოგთავაზა სოფლის მეურნეობას და შემოგთავაზა ძალიან ბევრი სასიკეთო რამე მომავლისთვის. ეს ამ შეხვედრაზე ძალიან ბევრს უნდათ მოსვლა, მაგრამ შიშით ვერ გამოდიან. ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმართა უფლებებს ახალი გაერთიანება ჰელსინკის ჯგუფი დაიცავს. უფლებადამცველები, ჟურნალისტებისა და თავისუფალი ადვოკატების მიერ შემდგარი ჯგუფი პოლიტიკური ნიშნით დაკავებულ ადამიანთა საქმეებს შეისწავლის და მათი უფლებების დაცვას ევროპულ სასამართლოში შეეცდება. თბილისის ჰელსინკის ჯგუფი ადამიანის უფლებათა კომისიის ბაზაზეა შექმნილი. გაერთიანებამ პოლიტპატიმრის სტატუსი უკვე მიანიჭა 118 პატიმარს. ჰელსინკის ჯგუფი პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერის ინიციატივით ჩამოყალიბდა. ამ ჯგუფს შეეცვალა სტატუსი და მას ეწოდა თბილისის ჰელსინკის ჯგუფი, რომელიც ამის შემდეგ იმუშავებს სწორედ ამ სახელწოდებით და პოლიტპატიმართა კონკრეტული საქმეების განხილვის განაგრძობს. ღირსმონაცემ თუ 118 ასეთი პოლიტიკური პატიმარი გახლავთ და ჩვენ ასევე ვაპირებთ, რომ ვითანამშრომლოთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციებთან და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჰელსინკის ჯგუფები არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით შექმნილი. ბრიტანეთის საელჩო ლონდონის ოლიმპიადის ვებგვერდზე დაშვებულ შეცდომას ეხმაურება. ნაწყვეტი განცხადებიდან ჩვენ გვესმის ქართული მხარის უკმაყოფილება, რომელიც ლონდონის ოლიმპიადის ვებსაიტზე განთავსებულმა ინფორმაციამ გამოიწვია. ყველა სპორტსმენი, რომელიც რუსეთის სახელით ასპარეზობს და ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში დაიბადა, ვებგვერდზე რუსეთში დაბადებულთა სიაშია. დიდი ბრიტანეთის მთავრობამ საკითხი ლონდონის ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტს უკვე გააცნო, რომელიც აღნიშნულ საიტზე მუშაობს. დიდი ბრიტანეთი ისევ მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და საკითხის სწრაფად მოგვარების იმეციტოვებს, ნათქვამია განცხადებაში. ფაქტს ასევე გამოეხმაურნენ დღეს საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტში, რომელმაც ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტს ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის შეცვლა მოსთხოვა. შეგახსენებთ, რომ ლონდონის ოლიმპიადის ვებგვერდზე რუსეთის სახელით მოასპარეზე სპორტსმენებს, მაგალითად გუდაუთიდან და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთიდან, დაბადების ადგილად შემდეგი აქვთ მიწერილი: გუდაუთა რუსეთი და სამხრეთ ოსეთი რუსეთი. გავაგზავნეთ საპროტესტო წერილი, თან ჩვენ დღეს მიფრინავთ და უკვე ხვალდიან და ყველანი ჩავერთვებით. საფუძველი მათი ამისი საიდზე დადების არის პასპორტები, რომელიც მათ წარადგინეს. ეს არის რუსეთის პასპორტები, ისინი მოქალაქეები არიან რუსეთით და იმ რუსეთის პასპორტებში უწერიათ ეს. თუმცა ჩვენ კიდე ეთქვამთ, რომ ეს რა თქმა უნდა აღმაშფოთებელია და არ შეიძლება გუდაუთა და ცხინვალი იყოს რუსეთის, ის არის საქართველოს ნაწილი. ეს არის ახალი სამზე. სირიელმა ამბოხებულებმა ალეპოს მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე დაიტოვეს. აიღეს შესაბამის ინფორმაციას ოპოზიციის აქტივისტები თავად ავრცელებენ. პარალელურად ისინი ფიქრობენ, რომ ქალაქის შენარჩუნებას ხანგრძლივად მოახერხებენ, თუმცა ცნობილია ისიც, რომ ამბოხებულებს შეარაღება აღარ ყოფნის. პარალელურად სირიის სახელმწიფო მედია ავრცელებს ცნობას, რომ ბრძოლებში ოპოზიციამ მნიშვნელოვანი დანაკარგი განიცადა. შეგახსენებთ, რომ სირიაში შეარაღებული დაპირისპირება უკვე მე-17 თვე აგრძელდება.
ისრაელის თავდაცვის მინისტრი დიდ სახელმწიფოებს ირანის ატომური პროგრამის შეჩერებისკენ მოუწოდებს. ემუდ ბარაკი ამბობს, რომ როდესაც თეირანი ატომურ ბომბს შექმნის, უკვე გვიანი იქნება. ბარაკი აღნიშნავს, რომ ისრაელს შესაძლოა ძიმე გადაწყვეტილების მიღებაც მოუხდეს და საბოლოო ჯამში თელავევს საკუთარი თავის იმედი აქვს. პარალელურად გამოსვლისას თავდაცვის მინისტრმა არაბულ ქვეყნებში მოსალოდნელ რევოლუციებზე მიანიშნა. זהו הזמן לעולם כולו אני מודע היטב ומכיר לעומק קרגת ויצי סירטולები და ირანის ბირთული იარაღის შექმნის ხელის შეშლას უკავშირდება მაგრამ ისიც ნათელია რომ თუ ირანის ბირთული პროგრამა მომწიფდა სიტუაცია უფრო გართულდება ეს იქნება უფრო საშიშით და ბევრად ძვირით დადგა ერთობლივი სასტრაფო მოქმედებების დრო ირანის ბირთულ პროექტს ბოლო უნდა მოიღოს რა გახდა ბულგარეთში მომხდარი ტერაქტის მიზეზი გაეროს უშიშრობის საბჭოზე ირანსა და ისრაელს შორის ურთიერთბრალდებები ისმოდა ოფიციალური თელავივი აბრალ ტურისტებზე თავდა ხმაში თეირანსა და ისლამისტურ დაჯგუფება ჰეზბოლას ადანაშაულებს. ირანი კი ბრალდებებს უარყოფს და პასუხისმგებლობას ისრაელს აკისრებს. შეგახსენებთ, რომ წინა კვირას ქალაქ ბურგასის აეროპორტში თვითმკვლელმა ტერორისტმა ებრაელი ტურისტები ცავსე ავტობუსში თავი აიფეთქა. ამ ტერაქტს 5 ადამიანი ემსხვერპლა, 30-ზე მეტი კი დაშავდა. Such terrorist operation მსგავსი ტერორისტული ოპერაციის დაგეგმა და განხორციელება იგივე რეჟიმ შეეძლო, რომლის ისტორიაც სავსეა სახელმწიფო ტერორისტული ოპერაციებით და დამკვლელობებით, რომელსაც ვიწრო პოლიტიკური მიზნები აქვს. შემიძლია ამ გამორჩეულ საბჭოს წარუდგინო ბევრი მაგალითი იმისა, თუ ეს რეჟიმი ბოლო 10 წლეულების მანძილზე საკუთარ მოქალაქეებსა და უდანაშაულო ებრაელ ხალხს როგორ კლავდა. 18 წლის წინ ბუენოს-აირესში არგენტინულ ებრაელ ცენტრში ბომბი აფეთქდა, რასაც 85 ადამიანი შეეწირა, ასობით კი დაშავდა. მომხდარზე პასუხისმგებელი ჰეზბოლა და ირანი ისლამისტური რესპუბლიკა იყო, რომელიც ამ ორგანიზაციის წევრია. წინაკვირას კი ბულგარეთის ქალაქ ბურგასში ტერორისტმა ისრაელიდან ჩასული ტურისტების ავტობუსში თავი აიფეთქა. 6 ადამიანი, მათ შორის ფეხმძიმე ქალი დაიღუპა. 30-ზე მეტი კი დაშავდა. ახლაც პასუხისმგებლობა ირანსა და ჰეზბოლას ეკისრება. ამერიკის თავდაცვის მდივნის მოადგილე სამხრეთ კორეის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. ამ შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გარდა აგრეთვე ჩრდილოეთ კორეასთან დაკავშირებულ პრობლემებზეც იმშელეს. კარტერი სამხრეთ კორეას აზია-ოკეანეთის ტურის ფარგლებში სტუმრობს. რეგიონში შექმნილი რეალური ვითარების ფონზე უსაფრთხოების საკითხები განსაკუთრებით აქტუალური ხდება. ნიკარაგუაში კოლუმბიელი ჯაშუში დააგავეს. ფილიპო რიოკასტანოს 16 წლით პატიმრობა მიესაჯა. გავრცელდა ვიდეოფილიც, რომელზეც კოლუმბიელი დანაშაულს აღიარებს. კასტანო ამბობს, რომ ის კოლუმბიის სამხედრო ჯაშუში სამშობლოში თაღლითობის ბრალდების თავიდან ასაცილებლად გახდა. ჯაშუშის განმარტებით კოლუმბიელმა სამხედროებმა მას თავისუფლების სანაცვლოდ ნიკარაგუას მთავარი სამხედრო ბაზების ადგილმდებარეობასა და საჰაერო თავდაცვის სისტემებზე დეტალების დაზუსტება დაავალეს. ისინი ინფორმაციას ირანზეც მთხოვდნენ, აინტერესებდათ იყო თუ არა რაიმე სახის თანამშრომლობა ირანელ და ნიკარაგუელ სამხედროებს შორის. აინტერესებდათ რუსეთით. უფრო ზუსტად რა სახის ვერტფრენებით ამარაგებდა რუსეთი ნიკარაგუას. საბოლოო ჯამში მათ სურდათ გაიგოთ რა ტიპის დახმარება ჰქონდა ნიკარაგუას რუსეთიდან და ირანიდან. ახალი დეტალები კოლორადო შტატის კინოთეატრში დატრიალებული ტრაგედიის შესახებ. ამერიკული მედიის ცნობით მასობრივ მკვლელობას შეჭმიტანილმა ჯეიმს ჰომსმა თავის უნივერსიტეტში ფსიქიატრს სპეციალური დოკუმენტი გაუგზავნა, სადაც მკვლელობის გეგმა დეტალურად არის გაწერილი და ნახატებით არის ილუსტრირებული. ჰომსი კოლორადოს უნივერსიტეტში ნევროლოგიის ფაკულტეტზე ასპირანტი იყო. ერთი თვის წინ კი საკუთარი ინიციატივით სწავლა შეწყვიტა. წინა პარასკევს ქალაქ აურორას კინოთეატრის დარბაზში ბეტმენის ფილმის ჩვენების დროს 24 წლის შეარაღებული თავდამსხმელი შეიჭრა და 12 ადამიანი დახოცა. 58 კი დაჭრა. ერთადერთი ეჭმიტანელი ჯეიმს ჰომსი ამ დროისთვის უკვე დაკავებულია. მექსიკის პოლიციამ 17 კაციანი დაჯგუფება დააკავა, მათ შორის ორი ქალი და მოზარდეა. მხოლოდ აპრილიდან ივნისამდე ქალაქ მონტერეიში ბანდიტებმა სულ მცირე 25 ადამიანი იმსხვერპლეს. ირკვევა, რომ ბანდიტებს კავშირი ჰქონდათ ნარკომოვაჭრეებთანაც, კონკრეტულად კი ზეტას სახელით ცნობილ ბანდასთან, რომელიც 1998 წელს ყოფილმა მექსიკელმა სამხედროებმა დააფუძნეს. ზეტა ადრე სხვა ნარკომოვაჭრეებს დაქირავებულ მკვლელებად ემსახურებოდა. დღეისდღეობით კი უკვე ცალკე ნარკოიმპერიაა. ბოლო პერიოდში მთელ მექსიკაში განსაკუთრებით გახშირდა ზეტასა და მის კონკურენტებს შორის დაპირისპირება. De 14 hombres, 2 mujeres y un menor. დაკავებულები ზეტასთან იყვნენ კავშირში, ისინი აპრილის შემდეგ გააქტიურდნენ. სწორედ მათი დახოცილია 8 ტაქსის მძღოლი. ძირითადად გვადალუპესა და მონტერეიში თარეშობდნენ.
კონფლიქტი მაიკლ ჯექსონის ოჯახში ლოს-ანჯელესის სასამართლო პოპმომღალის სამცირეწლოვან შვილს დროებით ახალ მეურვედ მათივე ბიძაშვილი 94 წლის ტიტო ჯექსონი დაუნიშნა. ამ დრომდე ბავშვების მეორე მათი ბებია კეტრინ ჯექსონი იყო, თუმცა ჯექსონის 14 წლის შვილმა პერისმა ტვიტერის საკუთარ გვერდზე დაწერა, რომ ბოლო 9 დღის განმავლობაში ბებია სახლში საერთოდ არ გამოჩენილა. წინა კვირას კი მაიკლ ჯექსონის ოჯახში მუსიკოსის ქალიშვილსა და დას ჯენე ჯექსონ შორის ჩხუბიც კი მოხდა. ოჯახური კონფლიქტი უსაფრთხოების კამერებმა დააფიქსირეს. ადგილზე მისული იყო პოლიციაც. Тертмети წლის ამერიკელი პიანისტი, რომელიც გინესის რეკორდების წიგნში შევიდა, განსაკუთრებული ნიჭით გამორჩეული პატარა მუსიკოსი უკვე 2 წელია დიდ ქალაქებში სოლო კონცერტებს ატარებს და სცენაზე ვარსკვლავებთან ერთად გამოდის. მუსიკოსმა ცოტა ხნის წინ ახალი სინგლიც გამოუშვა. 11 წლის ეტან ბორტნიკი მსოფლიო რეკორდსმენია. იგი გინესის რეკორდების წიგნში, როგორც ასაკით ყველაზე პატარა სოლო შემსრულებელი ისე შევიდა. დაკვრა 3 წლის ასაკში სათამაშო პიანინოზე ისწავლა. On the little toy keyboard. პატარა კლავიატურაზე ყველაფერს ვუკრავდი, რასაც კი ყურს მოუკრავდი. პირველად მოცარტის სურქული მარში დავუკარი, თუმცა 10 კლავიში არ მყოფნიდა. შემდეგ კი მშობლებმა მუსიკალურ სკოლაში შემიყვანეს, სადაც ნამდვილ პიანინოს მივუჭექი. პატარა პიანისტი 9 წლის ასაკიდან დიდ ქალაქებში სოლო კონცერტებს მართავს. სცენაზე კი ისეთ ვარსკვლავებთან ერთად ასულა, როგორიცაა ბიონსე და ელტონ ჯონი. ხვალიდან გინესის რეკორდსმენი შეერთებული შტატების ფარგლებში ტურნეს იწყებს. მის კონცერტებს 22 ქალაქი უმასპინძლებს. I'm going to play all kinds of music. ყველა სახეობის მუსიკას შევასრულებ, კლასიკას, ჯაზს, პოპს და ჩემს საკუთარ კომპოზიციებსაც. ჩემს კონცერტებში მთელი დარბაზი იქნება ჩართული. სცენაზე ბევრ მაყურებელს ამოვიყვან, რაც კონცერტს სხვა ელფერს შესძენს. ეტან ბორტნიკის კონცერტები 2 სექტემბრამდე გაგრძელდება. გაყიდული ბილეთები და შემოსული ნახევარი თანხა კი საბავშვო ქველმოქმედებას მოხმარდება. თერთმეტი წლის ბრიტანელი ბიჭი კი მანჩესტერის აეროპორტში რამდენიმე თანამშრომლის გათავისუფლების მიზეზი გახდა. არასრულწლოვანმა პასპორტისა და ბილეთის გარეშე უსაფრთხოების კონტროლი გაიარა და რომის რეისის თვითმფრინავის ბორტზე აღმოჩნდა. რომიდან ბავშვი ისე უკან მანჩესტერში გადააფრინე, სადაც მას მშობლები ელოდებოდნენ. ინციდენტმა მანჩესტერის აეროპორტში უსაფრთხოებასთან დაკავშირებული განგაში გამოიწვია. მგზავრები ამბობენ, რომ იმ ქალაქის აეროპორტში, სადაც ოლიმპიური თამაშები მიმდინარეობს, უსაფრთხოების ნორმები საერთაშორისო აეროპორტებში არსებულ ნორმებს უნდა შეესაბამებოდეს. და გამოშვების ბოლოს პრემიერა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო თეატრში სცენაზე დრამატურგ ლაშა თაბუკაშვილის პიესის მიხედვით დადგმული ნატაძრალი აჩვენეს. სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი მამუკა ცერცვაძეა. დასი პრემიერისთვის ერთი თვის განმავლობაში ემზადებოდა. სახელმწიფო დრამატულ თეატრში მომდევნო პრემიერა უკვე 5 აგვისტოს არის დაგეგმილი. ჟურნალისტებში მუშაობდი ცოტას. ძალიან საინტერესო პროცესი იყო მუშაობისას, თუ რაღაცის თეატრის ძალიან საინტერესო. დიდარი რეპერტუარის და ძალიან მნიშვნელოვანი თეატრი საქართველოსთვის და ძალიან მიხარია, რომ აქ მომიწია მუშაობა შესანიშნავ დასთან და შესანიშნავ ადამიანებთან ერთთვის მომწონს. ახალი სამზიამე დასრულებულია, მეზუსტად 18 საათამდე გემშვიდობებით.